რა ვიცით ჩინურ ვაქცინაზე, ეს არის მესამე ვაქცინა, რომელიც საქართველოში შემოვიდა, ჯერ არ გვწრიან, მაგრამ როგორც დღეს, ასე ვთქვათ, ხაზებს შორის წაკითხვა შეიძლებოდა მინისტრის განცხადებიდან, რომ კი არა აქვს ეს ავტორიზაცია, კი ველოდებით მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციიდან ამ ავტორიზაციას, მაგრამ შესაძლოა მანამდე საქართველოში ვაქცინაციის საბჭო მიიღოს გადაწყვეტილება, რომ დაიწყოს ცინური ვაქცინით აცრა. რა ვიცით ცინურ ვაქცინაზე? ეხლა ცინური ვაქცინა, ჩინელებს ძალიან დიდი გამოცდილება აქვთ ვაქცინების წარმოების, ეს ძალიან კარგად ვიცით. ცოტა კვლევა რა საკვირველია, იმიტომ რომ ვაქცინის შექმნა არ არის დღეს პრობლემა, ხო, ჩვენ ვიცით ასეულობით ვაქცინარი, ასე ვთქვათ, ლაბორატორიაში შექმნილი. ლაბორატორია მათი კლინიკური ეფექტურობის და უფრო მეტად უსაფრთხოების დადგენის თემები, ხო? რაღაც ბუნებრივია, ბოლომდებერი რკვევა მას დრო სჭირდება, მაგრამ ძირითად კითხვებზე პასუხები უნდა არსებობდეს. რა თქმა უნდა, ამ ტიპის ვაქცინებზე, როგორც არის სინოფარმის ვაქცინა იქნება თუ სინოვაკის, ჯერ ეს პასუხები არ არის გაცემული და ეს იწვევს ამ სკეპტიკურ დამოკიდებულებას. თუმცა მეორე მხრივ, ის გადაწყვეტილება, რაც ქვეყანა მიიღო, მე მიმაჩნია სწორად. ეხლა რა მეორე სცენარი რა იქნებოდა? თუ ჩვენ გულხელ დაკრეფილი ვიქნებოდით, აი რაც დაახლოებით იყო 2020 წლის ბოლო პერიოდის ისტორია, ჩინური ვაქცინა მიიღებს დიდი ალბათობით ამ ავტორიზაციის პროცესს და ჩვენ დავრჩებოდით აბსოლუტოდ მის გარეშე, იმიტომ რომ კოვაქსი იქნება მეტი მისი დიდი მომხმარებელი. ჩვენ გვეტყვია, რომ ჩვენ გვჭირდება ეს აფრიკული ქვეყნებისთვის და ეგრეთ წოდებული AMC ქვეყნებისთვის, ანუ advance market commitment-ი მათთანა გვაკვალდებულება და ჩვენ ამ ჩინურ ვაქცინასაც ვერ მოიპოვებდით. ამიტომ მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან სწორი გადაწყვეტილება, გონივრული იყოს ეს დასაწყობებული და მე ვფიქრობ, რომ მხოლოდ აი ამ ავტორიზაციის შემდგომ ისე გამოყენება იქნება აბსოლუტურად გამართლებული. ეხლა მეორე ნიუანსი, ჩვენ არ აგვაქვს მესამე ფაზის კვლევა, რასაკვირველია, სადაც ყველაზე დიდი ნაწილი უსაფრთხოებასა და კლინიკურ ეფექტურობაში ფასდება. თუმცა ჩინური ვაქცინა იგივე გაერთიანებულ არაბთა საემიროებში, მოროკოში, ალჟირში, ჩილეში, ბევრი ქვეყანა იგივე, თქვა, სერბეთი იყენებს, ევროპის კონტინენტზე მოლდოვას აქვს ეს ვაქცინა, მონტენეგროს, ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკას, ანუ ფართო არის მისი. ერთადერთი ჩანაწერი თქვენ რომ ნახოთ საერთაშორისო მედიაში, საქართველოს უწერია, მან დააპაუზა WHO-ს აღიარებამდე. მხოლოდ საქართველოს გააკეთა ეს. ამიტომ დაველოდოთ ჩვენ, მე თვითონ აი ეს მიმდინარეობა, აი პოლიტიკურად ამის მოპოვება, ეს მიმაჩნია აბსოლუტურად სწორად. კითხვა მაქვს აი ამ ტიპებზე, ბევრიშა შორს რომ არ წავიდეთ, თქვენ ახსენეთ ტრადიციულ მეთოდზე დამზადებული ვაქცინა, აი ასეთი რომელია ამათგან? ჯონსონი ასეთია მაგალითად? არა. არა. რომელია? არა DNM. დიახ, ფაიზერი და მოდერნა არის სრულად ახალი ტექნოლოგიის, რომლის ანალოგი არ არსებობდა დედამიწაზე და ეხლა შეიქმნა პირველად. ასტრაზენეკას გავსი იყო. ასტრაზენეკას გავსი იყო ეს ებოლასთან მიმართებაში და ასტრაზენეკა და ჯონსონი არის იდენტური ვაქცინები, ორივე არის ვექტორული და სპუტნიკი. ჩინეთს აქვს ასევე მესამე ვაქცინა, რომელსაც კანსინოს კომპანია აწარმოებს, ისიც ანუ სპუტნიკისა და ასტრაზენეკას მაგვარია. ჯონსონზე ვთქვით, ეს არის ასტრაზენეკას მაგვარი. ნოვავაქსი არის სრულად სხვა მეთოდოლოგია, ანუ პროტეინული, ჩვენ ვიცით ეს spike seal აქვს თავარი, ხო, ეგ თქვათ ამ ვიზუალიზაციაში. აი spike seal-ები არის გამზადებული უკვე ფლაკონში. კი, არ სინთეზირდება ჩვენს ორგანიზმში. ნოვავაქსის შემთხვევაში უკვე ეს, ასე ვთქვათ, გამზადებული spike seal-ები ჩადეს შიგნით. რა შეეხება ვთქვათ აი ჩინურ ვაქცინას, რო დაუბრუნდეთ, აქ არის ცოცხალი ვირუსი, რომელსაც სპეციალურ თერმოსტატებში ზრდიან, შემდგომ ქიმიურად ამუშავებენ. ისინი ასე ვთქვათ დაიღუპებიან, ან ამიტომაც ინაქტივირებული ეწოდებათ, მაგრამ უკვე გარდაცვლილ ვირუსს, ესე ვთქვათ, და დაღუპულს არ შეუძლია იმუნიტეტის ძალიან ძლიერი გამომუშავება, ამიტომ შესაბამისად მას ამატებენ ესეთ ნივთიერებას, ადიუვანტს ესე ქვია, ალუმინის ჰიდროქსიდს. აი ეს ორი ნივთიერება, ვთქვათ, ეს ვირუსი, რომელიც დახოცილია, ინაქტივირებულია და ალუმინის ჰიდროქსიდი, იძლევა უკვე იმუნური. ჩვენ მაინც საზოგადოებას ესეც უნდა უთხრათ. ჩინური წარმოების ამ ტიპის მეთოდოლოგიით ინაქტივირებული ვაქცინა უკვე მრავალი წელია, ათეულ ათასობით საქართველოს მოქალაქე აცრილი არის სოფის საწინამდებო ვაქცინას.